Ciao a tutti, მოგესალმებით მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ბაზმანის არხზე. დღეს გვექნება ძალიან საინტერესო გაკვეთილი, გადავწყვიტე ამირჩია B1 დონის რამდენიმე ზმნა და ამ ზმნებით შემედგინა წინადადებები. ვიცი რომ ძალიან გიყვართ მსგავსი ტიპის გაკვეთილები და რადგან წინა გაკვეთილი A2 დონის ზმნებით შედგენილ წინადადებებს დავუთმე, გადავწყვიტე ახლა ოდნავ ამიწიოთ. უფრო მაღალ დონეზე ავიდეთ და გავაკეთოთ B1 დონის ზმნებით შედგენილი წინადადებები. დროს აღარ დავკარგავ, გადავიდეთ პირდაპირ მეცადინეობაზე. პირველი ზმნა, რომელზეც მინდა ვისაუბრო, არის ზმნა convincere, რაც ნიშნავს დარწმუნებას. Convincere. მაგალითად. Non riesco a convincere mio padre ad acquistare una macchina nuova. ვერ ვახერხებ მამაჩემის დარწმუნებას, რომ მიყიდოს ახალი მანქანა. Non riesco a convincere mio padre ad acquistare una macchina nuova. Ah, il venditore è riuscito a convincermi ad acquistare quel cellulare. გამყიდველმა მოახერხა ჩემი დარწმუნება იმ ტელეფონის ყიდვაში. კიდევ ერთხელ ვიტყვი. Il venditore è riuscito a convincermi ad acquistare quel cellulare. Convincermi, რატომ იქნება ბოლოში თვითონაც მიხვდებით, იმიტომ რომ ჩემი დარწმუნება. მაგალითად, მე რომ ვუთხრა მეორე პირს, დავუთხრა მე ვერ ვახერხებ შენს დარწმუნებას. ამ შემთხვევაში რა შეიძლება? ბოლოში მისმაგვრად ტი იქნება და ვეტყვი მაგალითად non riesco a convincerti. Perché? ვერ ვახერხებ შენს დარწმუნებას, რატომ? კიდევ სხვა მაგალითი გავაკეთოთ. Non riesco a convincere il mio amico a provare il cibo asiatico. ვერ ვახერხებ ჩემი მეგობრის დარწმუნებას იმაში, რომ მოსინჯოს, გასინჯოს აზიური საკვები. Non riesco a convincere il mio amico ad assaggiare an a provare il cibo asiatico. თვითონ ესე ფორმატ თუ ამოიწერთ, non riesco a convincere. და მე მესამე პირში ვისაც ვერ ვარწმუნებ იმას ვიტყვით. დაგეხმარებათ ესე ფორმულასავით თუ გეცოდინებათ, ანუ ვერ ვახერხებ ვიღაცის დარწმუნებას რამეში. მეორე ზმნა კი მეგობრებო გახლავთ refutare. უარყოფა ან უარის თქმა. მაგალითად. Ho dovuto rifiutare l'invito alla festa perché avevo già altri impegni. მომიწია უარი მეთქვა წეულების მოსაწვევზე, იმიტომ რომ უკვე სხვა საქმეები მქონდა, სხვა გეგმები მქონდა. Ho dovuto rifiutare l'invito alla festa perché avevo già altri impegni. Sua magaliti? Mia sorella ha rifiutato l'offerta di lavoro perché preferisce rimanere nella sua azienda. C'è madame Uaritqua. სამსახურის შემოთავაზებაზე, რადგან ურჩევნია ამ კომპანიაში დარჩენა, უბრალოდ მის კომპანიაში დარჩენა. Mia sorella ha rifiutato l'offerta di lavoro. შემეცვლა აქ ოფერტას მაგრამ მეგობრებო მეთქვა proposta di lavoro, ორივე სწორია, perché preferisce rimanere nella sua azienda. და ბოლო წინადადება გავაკეთოთ ზნარი rifiutareზე. Ho cercato di offrirgli aiuto, ma ha rifiutato categoricamente. Შევეცადე მოვსინჯე, რომ მისთვის დახმარება შემეთავაზებინა, მაგრამ კატეგორიული უარი განაცხადა. Ho cercato di offrirgli l'aiuto, ma ha rifiutato categoricamente. გადავიდეთ შემდეგ ზმნაზე, რომელიც არის პარტეციპარე. პარტეციპარე ნიშნავს მონაწილეობის მიღებას. ეხლა მაგალითები ვნახოთ, რომ უფრო გასაგები იყოს თქვენთვის. Sara ha partecipato al concerto del suo cantante preferito.
სარამ მონაწილეობა მიიღო მისი საყვარელი მომღერლის კონცერტში. Sara ha partecipato al concerto del suo cantante preferito. Dai, ma sono detto, mi coprevo lo desat mi da otkwa, magari sa c'è mi saquareli momgherali, c'è mi saquareli zigdi, c'è mi saquareli filmi, c'ero un po' psitquas, ta mero un po' boloshi preferito. Magari sa il mio libro preferito, c'è mi saquareli zigni, il mio cantante preferito, c'è mi saquareli momgherali, ან მაგალითად il mio attore preferito, ჩემი საყვარელი მსახიობი, ჯერ ვამბობ ანუ სიტყვას და მერე ბოლოში ვამბობ preferito. ან preferita, რა თქმა უნდა, გააჩნია თუ ქალზეა საუბარი, მაგალითად attores მაგვრად რო თქვა attrice, რადგან თეატრობით ის ქესი სიტყვა, ვიტყვი la mia attrice preferita. Და არატო. ვაგრძელებ. Se vuoi partecipare al progetto devi inviare la tua candidatura entro domani. Tu gsurs rom miigo monatsileoba proektshi, sheni candidatura khvalande unda gaagzavno. Se vuoi partecipare al progetto, devi inviare la tua candidatura entro domani. Da bolo praza gavaketot am zvnaze. Mia figlia è felice di partecipare alla gara di corsa. Ჩემი შვილი ძალიან ბედნიერია, განხარებულია, რომ მონაწილეობას მიიღებს სირბილის შეჯიბრში. Mia figlia è molto felice di partecipare alla gara di corsa. ამოუწურეთ ზმნა პარტიციპარე და გადავიდეთ შემდეგ ზმნაზე. ეს ზნაკი მეგობრებო გახლავთ ოსერვარე, დაკვირვება. რა თქმა უნდა, დღევანდელი გაკვეთილის ფრაზები ცოტა სტრაფად გადადის, იმიტომ რომ რადგან ბიერთი დონის ზნებია უკვე გათვლილი მაქვს, რომ ისეთი მაყურებელი უყურებს, ვინც უკვე იცის ელემენტარული და ამიტომ ცოტა სტრაფად გადავდივარ. არ არის საწყისი აერთი დონის ზმნები და შესაბამისად ხომ მიხვდით რატომაც ჩქარობ ცოტა, რომ ფრაზები სტრაფად თქვა. გადავდივარ შემდეგ ზნაზე და ეს ზნა არის ოსერვარე, დაკვირვებას ნიშნავს. მაგალითად. Mia nonna ama osservare le stelle dal suo giardino. ბებია ჩემს უყვარს დააკვირდეს ვარსკვლავებს, ვარსკვლავებზე დაკვირვება მისი ბაღიდან. Mia nonna ama osservare le stelle dal suo giardino. An? Mentre passeggiavo per il parco, ho potuto osservare la bellezza della natura. Parkshi squershi seirnobisas shevzeli bunebis silamazeze dakvirveba. Mentre passeggiavo al parco, mentre nishnavs mashin rotsa im momentshi rotsa. Mentre passeggiavo per il parco, al parco, ho potuto osservare la bellezza della natura. Mesame prasa kawaketot. È importante osservare le regole del traffico per garantire la sicurezza stradale. საგზავო უსაფრთხოებისთვის მნიშვნელოვანია მოძრაობის წესებზე დაკვირვება. È importante osservare le regole del traffico per garantire la sicurezza stradale. და გადავიდეთ მეგობრებო დღეისთვის ბოლო ზმნაზე და ეს ზმნა გახლავთ distinguere, რაც ნიშნავს განსხვავებას, გარჩევას ორი რაღაცის გარჩევას ერთმანეთისგან. მაგალითად. È importante distinguere tra il bisogno e il desiderio quando si fanno scelte di acquisto. მნიშვნელოვანია რომ განასხვაო საჭიროება და სურვილი, როდესაც უნდა მიიღო რამის შეძენის გადაწყვეტილება. È importante distinguere il bisogno e il desiderio quando si fanno le scelte dell'acquisto. Scemtex e gadawa.
Il giudice deve essere in grado di distinguere la verità dalle bugie. მოსამართლეს უნდა შეეძლოს გაარჩიოს განასხვავოს ერთმანეთისგან სიმართლე და ტყუილი. Il giudice deve essere in grado di distinguere la verità dalle bugie. Kidev sva magalits moviqvan. Il cane è in grado di distinguere il suo padrone da altre persone. Ძალს შეუძლია განასხვაოს მისი პატრონი სხვა ადამიანებისგან. Il cane è in grado di distinguere il suo padrone da altre persone. დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, მოდი კიდევ ერთხელ გადავხედავ ზმნებს, რომლებიც ერთად ვისწავლეთ და გავიმეოროთ. პირველი ზმნა იყო კონვინჩერე, რაც ნიშნავს დარწმუნებას, მე რომ დავუშვათ სხვა ადამიანი დავარწმუნო რაღაცაში. შემდეგი ზმნა იყო რიფიუტარე, და რიფიუტარე არის უარყოფა ან რაღაცაზე უარის თქმა. შემდეგ განვიხილეთ ზმნა ოსერვარე, რაც ნიშნავდა დაკვირვებას. და ბოლო ზმნა, რომელიც ერთად ვისწავლეთ, იყო დისტინგვერე, გარჩევა, განსხვავება. შეგახსენებთ, რომ ეს იყო ბიერთი დონის ზმნები და ამ ზმნებით შევადგინეთ წინადადებები. შევეცდები შემდეგ გაკვეთილი ბიორიზმების შედგენილ წინადადებებზე შემოგთავაზოთ, თუ რა თქმა უნდა თქვენი სურვილი იქნება. აუცილებლად ამიტოვეთ კომენტარებში თქვენი აზრი და მითხარით, გინდათ თუ არა, რომ შემდეგი გაკვეთილი იყოს ბიორი დონის ზმნებით შედგენილ წინადადებებზე. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც ნახა დღევანდელი გაკვეთილი. არ დაგავესწრეთ ვიდეოს მოწონება. თუ თქვენთვის საინტერესო იყო, ჩივედი ამონ ელ პროსიმო ვიდეო. ჩაო.